თელავის უნივერსიტეტის რექტორს უფლება მოსილება შეუჩერდა სადავო ავთანდილ ღელეღუტაშვილის სამეცნიერო ხარისხია, რომელიც სასწავლებლის ხელმძღვანელს 5 წლის წინ მიენიჭა. თავად უფლება შეჩერებული რექტორი აცხადებს, რომ განათლების განვითარების ხარისხის ცენტრმა საქმის შესწავლა გაყალბებული დოკუმენტაციის საფუძველზე დაიწყო. განათლების სამინისტროს გენინსპექცია ახლა იმ დოკუმენტაციას სწავლობს, რომლის მიხედვითაც თელავის უნივერსიტეტში 2009 წელს სტუდენტები დოქტორანტურაზე ჩაერიცხნენ. მათ შორის ერთ-ერთი ახლა უკვე ამავე სასწავლებლის რექტორი ავთანდილ ღელაღუტაშვილი იყო. მან სამეცნიერო ხარისხი რამდენიმე წლის წინ მიიღო, თუმცა ახლანდელი სამინისტრო მის განათლებას ეჭქვეშ აყენებს. ბრძანება მოდის, რომ მორჩა, მე აღარც ხარისხი მაქვს და აღარც რექტორი ვარ. იმიტომ რომ თურმე ამ დებულებას რაღაც დარღვევა ყოფილა და რეალურად არაფერი დარღვევა არ ყოფილა. უნდა ახლა ამტკიცო მე, რომ დავუშვათ აკლები არ არის. თელავის უნივერსიტეტის რექტორს სტატუსი ისე შეუჩერეს, რომ წინასწარ შეტყობინებაც არ მიუღია. არც ის არის ცნობილი, რატომ დაინტერესდა სამინისტრო 5 წლის წინანდელი განათლების ხარისხით. თელავის უნივერსიტეტის უფლებაშეჩერებული რექტორი ამბობს, რომ დოკუმენტი, რომელიც განათლების განვითარების ხარისხის ეროვნულ ცენტრში უცნობმა მომჩივანმა გააგზავნა, გაყალბებულია. თავფურცელად ადევს 2006 წლის დებულება. ეს არ არის იდენტური იმ რეალობის, რომელშიაც უშუალოდ მე მიხვდებოდა. თელავის უნივერსიტეტის უფლებაშეჩერებული რექტორი სამეცნიერო კვალიფიკაციის ნამდვილობას ადასტურებს იმდროინდელი სამეცნიერო კომისიის წევრი. ქეთევან გიგაშვილი ერთ-ერთი იყო, რომელმაც თელავის უნივერსიტეტში დოქტორანტურაზე სწავლების დებულება შეიმუშავა. სწორედ ამ დებულებით ჩაირიცხა ავთანდილ ღელაღუტაშვილი მაშინ სასწავლებელში. მისი საფუთები სრულ თანხმედრაში იყო მოქმედ დებულებასთან და არც ერთი პუნქტი ამ დებულების არ დარღვეულა. რექტორის სტატუსის შეჩერებისა და სადოქტორო ხარისხის ეჭქვეშ დაყენების გადაწყვეტილების მიზეზები განათლების ხარისხის განვითარების ცენტრში ახსნეს. უწყებაში მიაჩნიათ, რომ თელავის უნივერსიტეტის ყოფილი რექტორის სამეცნიერო განათლება არასრულფასოვანია. სამწლიანი პროგრამა იყო, რაც გაიარა დაჩქარებულა წელიწადნახევარში, ვინაიდან ჩაუთვალეს 91-92 წლებში საკანდიდატო მინიმუმების ჩაბარება სასწავლო კომპონენტში, არადა დებულებით ბოლო 5 წლის განმავლობაში უნდა ყოფილიყო და არა 90-იან წლების დასაწყისში. თელავის უნივერსიტეტი უკვე რამდენიმე კვირაა რექტორის გარეშე მუშაობს. ხვა უნდა შეეკრიბოს სასწავლებლის წარმომადგენლობითი საბჭო, სადაც გადაწყდება, ვინ გახდება რექტორის მოვალეობის შემსრულებელი. პარალელურად კი ავთანდილ ღელაღუტაშვილი წლების წინ მიღებული განათლების ხარისხის დამტკიცებას სასამართლოში გეგმავს.